ერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 37 თეთრი გახდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსის მიხედვით, ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში გაუფასურდა. 18 ოქტომბრიდან 1 დოლარის ოფიციალური ფასი 2.37 ლარი გახდება. კურსი, რომელიც აქამდე მოქმედებდა, 2.35 ლარს შეადგენდა. შესაბამისად, ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსის ცვლილებამ 2 თეთრი შეადგინა. ეროვნული ვალუტის კურსი ევროსთან მიმართებაშიც გაუფასურდა. კერძოდ, 18 ოქტომბრიდან 1 ევროს შეძენა 2 ლარად და 61 თეთრად იქნება შესაძლებელი, მაშინ როცა აქამდე მოქმედი კურსი 2 ლარი და 59 თეთრი იყო. შესაბამისად, ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსის ცვლილებამ ევროსთან მიმართებაშიც 2 თეთრი შეადგინა.